საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით საერთაშორისო პარტნიორებს კითხვები არ აქვთ. ოპოზიციის რიტორიკა კი შეიცვალა. ვადამდელი არჩევნების მოთხოვნისას ხელისუფლების ოპონენტები გაყალბებაზე ვეღარ საუბრობენ. არჩევნები კონკურენტული იყო და მთლიანობაში დაცული იყო ფუნდამენტური თავისუფლებები. ეს შეფასება ევროკავშირის ასოცირების საბჭოს პრეს-რელიზში ჩაიწერა. იქვეა მოწოდება, რომ ქვეყანამ რეკომენდაციები გაითვალისწინოს. საარჩევნო რეფორმა პარლამენტს უკვე ინიცირებული აქვს და ეუთოს დასკვნასების. ნათია სონღულაშვილი გვერდება. შეიძლება ითქვას, რომ არჩევნების გაყალბების შესახებ საუბარი დღეს დასრულდა. ოპოზიცია საკუთარ განცხადებებშიც კი აღარ ახსენებს სიტყვა გაყალბებას, თუმცა ბოლომდე უკან ვერ იხევენ და ვადამდელი არჩევნების მოთხოვნისთვის სხვადასხვა მიზეს ეძებენ. დღეს ისიც მოვისმინეთ, რომ საზოგადოებას, რასაც ბოლო რამდენიმე თვე აჯერებენ, ყველაფერი ისე არ აღმოჩნდა. არჩევნების გაყალბება არ დადასტურდა, კიდევ ერთხელ დადასტურდა საპირისპირო, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა კონკურენტულ და თავისუფალ გარემოში. კონკურენტული და თავისუფალი, სწორედ ეს სიტყვები ჩაიწერა საქართველოს ევროკავშირის ასოცირების საბჭოს ერთობლივ პრეს-რელიზში. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები აღიარებული და შეფასებულია. ახლა საბჭო ამბიციურ რეფორმას და რეკომენდაციების გათვალისწინებას ელოდება. 2020 წლის 31 ოქტომბრისა და 21 ნოემბრის არჩევნები კონკურენტული იყო და მთლიანობაში დაცული იყო ფუნდამენტური თავისუფლებები. ასოცირების საბჭოს შეთანხმდა, რომ საარჩევნო გარემოს განსამტკიცებლად და არჩევნების დემოკრატიულად ჩატარებისთვის ხელსაყრელი გარემოს გასაუმჯობესებლად მნიშვნელოვანია საერთაშორისო დამკვირვებლების, ეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებების ოფისის მიერ გამოვლენილ ხაროზებთან დაკავშირებით გაცემული ყველა რეკომენდაციის გათვალისწინება ამბიციური და ინკლუზიური საარჩევნო რეფორმის გზით. არჩევნების საკითხს წერტილი ბრიუსელმა დაუსვა. ევროპა ეუთოს შეფასებებს ენდობა. არჩევნები მათთვის თავისუფალ და სამართლიან გარემოში ჩატარდა. ჩემი გადასაწყვეტი ნამდვილად არ არის, როდის ჩატარდება არჩევნები. ეუთოს შეფასებით ეს არჩევნები იყო სამართლიანი და თავისუფალი. ამ განცხადებების ფონზე შეიცვალა ოპოზიციის რიტორიკა. მათ კომენტარებში სიტყვა გაყალბება გაქრა. ახლა რიგგარეშე არჩევნების მოთხოვნისთვის სხვა მიზეს ეძებენ. ოპოზიციის ერთი ნაწილისთვის 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები წარსულია და მასზე საუბარი აღარ სურს. ჩვენ ვადამდელ არჩევნებს ვითხოვთ არამხოლოდ იმიტომ, ოქტომბრის არჩევნები როგორ ჩატარდა და რა ხარისხით, არამედ ვითხოვთ ვადამდელ არჩევნებს პოლიტიკური კრიზისის განსამუხტად. ჩვენ ვეყნობით იმას, რომ პირველ რიგში ოდირის დასკვნა და ოდირის ფუნქცია არ არის არჩევნების ლეგიტიმაცია, არალეგიტიმაციის შეფასება. მეორე, ოდირის შემადგენლობა და ამკვირვებლების იყო ძალიან შეზღუდული. რამდენი ხანია ვიძახი, რომ ოპოზიცია სხვა არგუმენტით უნდა მოითხოვოს ვადამდელი არჩევნები, ვინაიდან ვერ ვამტკიცებთ, რომ არჩევნები გაყალბებულია. ვადამდელი არჩევნების დანიშნვა ნიშნავს ვიღაცის წაგებას ან მოგებას და მე ეს უბრალოდ მგონია, რომ სიტუაცია სჭირდება და არა ის, რომ ვინმე მოგებული ან წაგებული იყოს. აღარ არის დღეს იმის ფუფუნება და იმის შესაძლებლობა ქვეყნისთვის, რომ წარსულზე ვიყოთ ორიენტირებულად, წარსულის ამბები ვქეკოთ. ჩვენ ვამბობდით იმას, რის სიმტკიცებულებიც ქონდა ერთი უბნის მასშტაბით იმ შემთხვევაში. და იმტკიცებულების ფარგლებში ის აღქმა იყო შესაბამისი. მას შემდეგ გავიდა, რომ ბევრი რაღაცა სხვანაირად გამოჩნდა, ბევრი რაღაცა ისე არ აღმოჩნდა შეიძლება როგორც იყო. არჩევნების გაყალბების თემა დაიხურა მართველი გუნდის განცხადებით. საერთაშორისო შეფასებების შემდეგ ოპოზიცია სიტყვა გაყალბებას ვეღარ ამბობს. უმრავლესობაში ამბობენ, რომ კითხვის ნიშნები მოიხსნა და კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ არჩევნები კონკურენტულ და თავისუფალ გარემოში ჩატარდა. შეცდომა სიტყვა გაყალბებას აღარ ამბობენ. სწორია, სიტყვა გაყალბებას ვეღარ ამბობენ. იმიტომ რომ თელმა მსოფლიო ცივილიზებულმა სამყარომ დასავლეთმა თქვა არაერთხელ. სხვადასხვა ინსტიტუტებმა, სხვადასხვა ადამიანებმა, უმაღლესი რანგის თანამდებობის პირებმა დასავლეთიდან ხაზგასმით ამბობ, რომ თავისუფალი, სამართლიანი, კონკურენტული და ასე შემდეგ. და ის რაც ლეგიტიმურია მთელი მსოფლიოსათვის და დასავლეთისთვის, არალეგიტიმური დარჩა მხოლოდ ბოკერიასთვის და სააკაშვილისთვის და მე მგონი ამით ყველაფერია ნათქვა. სერიოზულად შეირყა ნათელაშვილის ესოში შეკრებილი პოლიტიკური სუბიექტების პოზიცია, რომლებიც თითქოს და პროდასავლურობით იყვნენ გამორჩეული. ბარიერის ერთ ხარეს არის ჩვენი პარტნიორი ქვეყნების და საზოგადოების უდიდესი ნაწილის პოზიცია, ბარიერის მეორე მხარეს დარჩა ნაცმოძრაობა და ყველა, ვინც ამ პოზიციაზე დარჩება, მასთან ერთად რასაკვირველია სერიოზულ დარტყმას მიიღებს, როგორც აიხლა მოცემულ მომენტში, ასევე სამომავლო პოლიტიკურ ცხოვრებაში. არჩევნების ლეგიტიმურობასთან დაკავშირებით ჩვენს ევროპელ და სტრატეგიულ პარტნიორებს კითხვის ნიშნები არ აქვთ.
შესაბამისად საკითხი რომ არჩევნები ხომ არ გაყალბდა არის ამოწურული ვინაიდან ეუთო ოდირმა რომელიც არის მაღალი რეპუტაციის მქონე საერთაშორისო ორგანიზაცია და რომელიც ეფუძნება ღირებულებებს რომელიც აერთიანებს ევროპულ ქვეყნებს და ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს კითხვის ნიშანს არათუ არ სვამენ არამედ ამბობენ რომ არჩევნები იყო დემოკრატიული კონკურენტული და თავისუფალი შესაბამისად ეს საკითხი ამოწურულია სანამ ოპოზიცია რიგ გარეშე არჩევნებისთვის მიზეზებს ეძებს, პარლამენტს საერთაშორისო რეკომენდაციების გათვალისწინება დაწყებული აქვს. უკვე მომზადებული და ინიცირებულია საარჩევნო რეფორმა. კოდექსის პროექტი ეუთოშიც გაიგზავნა. დამატებითი რეკომენდაციების მიღების შემდეგ დაიწყება საპარლამენტო განხილვა.